გამარჯობათ ყველას, როგორც ლარის სკოტკო და დღეს უნდა სანდო მომითხრას მაინკრაფტში რომელ ფერზე დავდგე. ახალი სიდ უნდა შევქმნა უკრეატივოთ მაინკრაფტში, ესეთი ჩელენჯი მაქვს. თუ სანამ უნდა მითხრას რამე ფერზე თუ დავდგები, ეგრევე ვერ დავბლოკავ მაგ გზით და არასოდეს არ შევალ მაინკრაფტში. მაინკრაფტში. რომელ ფერზე დავდგე? წითელ. კაი, მე მაქვს სამი წამი რომ იქ დავდგე. კარგია რომ აქ გვარ ისა ოიმე სადამ სტოპ, მაინკრაფტში არაა წითელი ფერები. ხე. აა ყავისფერი. 1 2 3 სო ეხლა უნდა ესე ვიარო. ესეც არის ის ფერი. მაგიტომაც ეხლა უნდა ხე დავკრიფო. ეხლა არ გახდეს ეს. კოჭა უნებოდ ფირმა კიკო. აი აქ ხუთს ავიღებ. ესო ეს არის იმის ფერი, ეს არ უნდა დავბლოკო. უი. კინა ხომ არ გავიდა ჩემი სამი წამი. ეხლა ნაკავი არ მჭირდება მე გადავყრი სადმე. კაი, ახლა იმას გავაკეთებ. ახლა უნდა ის გავაკეთო. თუ ახლა და გადამივარდეს. გადავრჩი. სამი მიწამი კენ ახლა არ გავიდა, მე ხო როცა ვიდეო დავიწყე ხო გითხარით. მე ხო მჭირება ეს. სანო ახლა რომელ ფერზე შეიცვალა? მწვანე. всё, ძლივს. მადლობა რომ მწვანე თქვი. უფრო სწორად თეთრი. თეთრი მაინკრაფტში რა არის? თოვლი. აქ თოვლი არცაა. აუ მაშინ წაგებული. მე ხო მაქვს ხუთი წამი. შეიცვალა. всё, 5 4 3 სტოპ, ესე მარე ლასი თვლი. წამები ეგ ჯერ ერთი თეთრი არა. თეთრია. ეგ ყვითელია. თეთრია. აი თეთრი. მითხარით რომ თეთრია. გამოვიდა და გეძახა. ვაიმე. მოდი. всё, всё. ეხლა ვერასოდეს ვახარწყავ. კაი, ფერი გაიცვალა. ნაცრისფერი. კაი, ფერი შეიცვალა. ძლივს ნაცრისფერი, მადლობა. ეხლა გავალ და იმებს გავაკეთებ. რომ ისინი ეხლა ძლივს ვარ ის მითხრას, რომ ეხლა ვერ გესმოდათ. მწვანე. სტოპ! რა ეგრევე მწვანე, ჯერ უნდა მე გითხრა რომელი ფერი. რა? მეთქნი დაგავარი. არა, მე უნდა გითხრა როცა სტოპ, ახლა რომელ ფერზე? მწვანე. კაი, всё. ეხლა შეგითხარი. ვიდეოს ვიღებთ. აქ მწვანე ფერზე ვარ. ავიღე ეს, გავაკეთე. ეხლა რომელ ფერზე? ლურჯი. ლურჯი არის წალი. კაი, მე მაქვს 5 წამი. რა 5 წამი? ორი. კაი. 5 4 3 2 1. ვსო, წყალში ვარ. ეს რანაირად წავიდა სხვაგან. და ლურჯი ფერის რომ მე მაქვს. მე მეკეთდება არა. ლაზურიტის ბლოკის გარდა. სანუ ეხლა რა რომელ იმას მწვანე. ვაი, რა. ვა! ძლივს მადლობა კრიპერო რომ გადამარჩინე. უი, შენს უკან. მე წყალში ვერ შემიძლია, მაგიტომაც აქედან მივდივარ. უი, ნაცარისფერი. ეხლა რა გავაკეთო? ერთი იდეა მაქვს. ო მაი გოდ. არ მინდა რომ მაინკრაფტი წავშალო, მაგიტომაც კაი, თეთრ ფერს ავიღებ, რომ სანამ მე გავიმწყო, რომ მე თეთრი ფერი არ თქვას, საჭმელი ჩემი. აქ უნდა გავიარო, არა უშავს მე უნდა დაუდგეს. უი, კიდევ ერთი წყვეტი. სანამ ახლა ფერი გამეცვალა. ლურჯის. რა ლურჯი? კაი, მაქვს მე 5 წამი. 5 4 3 2 1. წყალში ვარ. არა უშავს რომ წყალში ვარ. კარგი რომ ესენი ავიღე. კაი. ახლა რომელ ფერზე? ავა. ეხლა რომ მწვანე. რა სულ მწვანეს იძახი? აუ, ეგრე მინდა. კაი, მწვანე 5 4 3 2 1. ვსო, ვარ წინ. ეხლა ფერი რა? ყავისფერი. ყავისფერი, მაგრამ სტოპ! სტოპ, სანდრო! ეს მალე რატომ ითვლი? ეს ჩვენ არ შევპირდით ერთმანეთს. ბიჭო, ეს არ შევპირდით. და რა ეგრევე მაგებს იძახი? ხომ არ კაი, საინტერესო რა. კაი, ყავისფერზე დავდექე. ეხლა უნდა შევიდე აქ. ყავისფერის ისინი გავაკეთო. всё. ავიღო ეს. ეხლა ეს всё, ყავისფერზე ვარ, საყვავისფერზე ვარ. всё, ყავისფერზე დავდექი. ყავისფერზე ვარ. აუ, მაგდენი ხო, წყალი ხო არის აქ. რომ ეს ყოიცა. მე მეგონა სად მე მაინც შემიძლია წვიდ. ეხლა რომელი ფერი? ვარდისფერი. რა ვარდისფერი ხომ არ გაგიშდი. ნაცრისფერი. შენ გაქვს 5 წამი. სტოპ, ნაც 3 2 1. შო ვარ ნაცრისფერ ფერზე. ეხლა ქვემოთ არაფერი არ მომივიდეს. ეხლა მინდა ის დავკრაფტო. სხვა ნივთებიც. აი აქ ვნახეთ. აბუმ. ფრედი ფოსბერ, ჩბობერ. ავიღე ისინი. ბოდიშით სანამ გამიწყალა გული. კაი, ახლა ესენი ამებს გავაკეთებ. არ მყოფნის, არა უშავს. ნაცრისფერზე უკვე რამდენია? არა უშავს. ამას გავაკეთებ. ეს გავაკეთე, რომ არ მომკლა. ცოტა ხანში იცვლება ფერი.